같이 어리다 싸우자. ხავი სუყურო. გავწყეთ. დავიდა. ჰა ჰა ჰუ ჰუ. მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რადგან მთელი წლის მანძილზე მოგზაურობდით ჩემთან ერთად და ქმნიდით დაუვიწყარ მოგონებებს საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე. ვისოლი ჯგუფთან ერთად. On the third day of Christmas my true love gave to me three precious hands, two turtle doves and a partridge in a pear tree. On the fourth day of Christmas my true love gave to me four calling birds, three French hens, two turtle doves and a partridge in a pear tree. მომავალი წლიდან ჩვენ ისევ გავაგრძელებთ მოგზაურობას თქვენთან ერთად საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე, სადაც ერთად აღმოვაჩენთ უნიკალურ ტურისტულ მარშრუტებსა და საქართველოს ბიომრავალფეროვნებას. ჩვენ თქვენთან ერთად მოგზაურობდით საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე. გავიარეთ არაერთი საინტერესო ტურისტული მარშრუტი და მოვინახულოთ კოლხეთის ჭარბტენიანი ნიადაგები, ალპური და სუბალპური მდელოები, მიწისქვეშა სამყარო, ხელშეუხებელი ტყის მასივები, ვაშლოვანის ნახევრად უდაბნო, მარადიული თოვლით დაფარული მწვერვალები, კანიონები, ჩანჩქერები, ტბები და უკეთ შევიცანით ჩვენი ქვეყნის საგანძური, რომელსაც საქართველოს ბიომრავალფეროვნება ჰქვია. მომავალი წლიდან ჩვენ ისევ გავაგრძელებთ მოგზაურობას თქვენთან ერთად საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე, სადაც ერთად აღმოვაჩენთ უნიკალურ ტურისტულ მარშრუტებსა და საქართველოს ბიომრავალფეროვნებას. საქართველოს დაცული ტერიტორიები თქვენი სიმდიდრეა, სადაც დაუსრულებლად შეგიძლიათ იმოგზაუროთ.